იმისთვის რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან, ბუნებრივია ეს არის შეუქცევადი პროცესი. Ამას ვერა უნდა ვერანაირი ძალები ხელს ვერ შეუსლიენ, ეს არის ცხადი, მაგრამ კიდევ უფრო მეტად განმტკიცებისთვის და იმისთვის რომ ეს ურთიერთობები, ეს ინტერესები არ დაზიანდეს, ამიტომ მიმაჩნია სწორად რომ ელჩმა გააკეთოს ამ ყველაფერზე ამომწურავი და კაპიო პოზიცია დააფიქსიროს. ბევრს და როგორც ჩანს მძლავრ ძალებს სურთ ჩვენი ქვეყნის ამ საომარ მოქმედებებში ჩართვა. ეს არის სრულიად ნათელი, რამოდენიმე დღის უკან ქალბატონმა ელჩმა უარყო ასეთი სახის შეხვედრა და მან თქვა რომ ძალიან დიდი ხანი არის არ შეხვედრია ბატონ ივანიშვილს. მე ვფიქრობ და მიმაჩნია რომ განცხადებაში არ უნდა გაკეთებულიყო ის რომ ზოგადად თემა გაშლილიყო და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ბატონ ივანიშვილი არის ამ ქვეყნის გულშემატკივარი, არის პოლიტიკიდან გაწეული, ცხადია.